ნინო არის ძალიან განსხვავებული და ძალიან ღრმა ფერმწერი. მე ვერ ვიტყვი ვერანაირად ტექსტილის ხელოვნება წესით ითვლება დეკორატიულ გამოყენებით ხელოვნება, თუმცა ეს ნამდვილად არ არის მარტო კედლის მოსართავი ხელოვნება, რაც აქ არის წარმოდგენილი. ნინოს ინსპირაციის წყარო არის ძალიან მრავალფეროვანი, დაწყებული ქართული ტრადიციული ხალხური patchwork-ებიდან, დამთავრებული აღმოსავლური თუ რელიგიური სიუჟეტებით, ფიგურატიული გამოსახულებებია ძალიან ბევრი აქ და რა თქმა უნდა ფერთა ზეიმი, რაც ზოგადად ახასიათებს ტექსტილის ხელოვნებას. ეს ნამუშევრები შესრულებული არის ქსოვილზე აპლიკაციის მეთოდით. თვითონ ქსოვილის ტექნიკას ძალიან დიდი ისტორია აქვს და ძალიან მრავალფეროვანი საშუალებები, მაგრამ ამ ხატვრის შემოქმედებაში ეს ძალიან თავისებურად და ორიგინალურად არის გამოვლენილი და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი განსაცვიფრებელი ფაქტორი ამ გამოფენაზე გარდა პროფესიონალიზმისა, ვირტუოზულობისა არის ძალიან დიდი ფანტაზიის და გემოვნების, არის აგრეთვე ისიც, თუ როგორ იყენებს ის ამ ტექნიკას. თვითონ ქსოვილს აქვს ძალიან ბევრი შესაძლებლობა. მასალა საინტერესო. თავისი ფაქტურების გამო, ამ ფერების მოლოდნელი შეხამებების. ყველა დიდი ხანია ვაგროვებ ამ ქსოვილებს, საკმაოდ ისეთი კოლექცია მაქვს, ასე ვთქვათ. სხვადასხვა ქსოვილების ზოგჯერ ყიდულებს აქვს ჩემჩუქნია. ხანდახან ვცდილობ, რომ საერთოდ არ შეუცვალო ფორმა, ანუ როგორც არის, თქვა, როგორი ამოჭრილიც არის, როგორი ფრაგმენტი, ეს თვითონ კარნახობს რა გააკეთებ. ეს კი არ ვაკეთებ ხოლმე. რაღაც თვითონ ეს ქსოვილი გაძლევს ინსპირაციას. თვითონ ეს ფრაგმენტი და ის, თქვა, ფორმა და ფაქტურა და ფერი. ხან არ ხომ ძალიან უსახური ქსოვილი რა ვერ წარმოიდგენო, რა შეიძლება გამოიყენო, მაგრამ მიუხედავად ამისა, შეიძლება აი რაღაცა კონტექსში ძალიან ჟღერადი და გამოსახველი იყოს. უფრო არის შეიძლება ითქვა შთაბეჭდილებები, ანუ ეს არ არის ესეთი იკონოგრაფიულად თქვა ზუსტი ან რაღაცა, უფრო არის ეს რაღაცა შთაბეჭდილება, აი თქვა მინიატურებიდან, კედლის ხატრობიდან. ამორჩეული და უნიკალური ბევრი თვალსაზრისით. ეხლა უმეტეს შემთხვევაში ტექსტილის ხატრების ნამუშევრებს რო გადავხედოთ, ეს არის დეკორატიული პანოები, ნატურმორტები, რაღაც აბსტრაქტული პეიზაჟები. ნინოსთან ესე არ არის. მასთან არის ძალიან ბევრი ფიგურატიული კომპოზიციები, რომლების ნასაზრდოებია, როგორც აღნიშნეთ, ბევრი ბიბლიური სიუჟეტებით. აი ჩემს უკან არის რამდენიმე ესე ძალიან საინტერესო ნამუშევარი. ასევე დიდ როლს თამაშობს მის ხელოვნებაში აღმოსავლური ხელოვნება, კონკრეტულად ჩვენი მეზობელის პარსული ხელოვნების ხელოვნება არის ერთ-ერთი შთაგონების წყარო, მისი ის ფერადოვნება და დეკორატიულობა, რაც ახასიათებს ზოგადად პარსულ ხელოვნებას, ძალიან კარგად შეეწყო ნინოს სტილს. აქ გამოვლენილი არის თითეული არჩეული ობიექტის სპეციფიკა, ანუ ის ადამიანის ფიგურას გამოავლენს მისი არცობრიობით და რაიმე ობიექტის სცენარი იქნება ეს ყვავილი თუ სხვა ობიექტი, გამოავლენს თავისი მნიშვნელობით.